პატარობიდან უნდა დაიწყოთ ეს. მე ვიყავი 7 წლის. 67 წელი იყო, ივერია რო აშენეს თუ 66. არ მახსოვს ზუსტად, мама იყო ცოცხალი, ეს მახსოვს კარგად. დილა გათენდა და мама მითხრა ასეთი ფრაზა. აი თქვენ რო ხედავთ ახლა ანრი ისე მახსოვს. ჩვენ ახლა წავალთ და ნახავთ თბილისის შემატა ყველაზე მაღალი და ახალი და ლამაზი შენობა. და ჩვენ წავალთ და ნახავთ ამ შენობას და ნახე როგორ გალამაზდა ჩვენი ქალაქი. მარჯანიშვილის ქუჩის პარალელზე ვცხოვრობდით. ჩვენ ახალციხის ქუჩაზე ჩამოვედით ფეხით, ჩამოუყევით მარჯანიშვილის ქუჩას, პლეხანოვზე გამოვედით და ავედით. მე და დამაყენა мама მე 7-8 წლის ბავშვი და მითხრა, აი შეხედე ივერია. სასტუმრო, ნახე რა ლამაზია და მითხრა რომ აი აქამდე 11 სართულიანი იყო ყველაზე მაღალი. ეხლა ნახეთ აი ეს როგორი ლამაზია და აი მე ეს არასოდეს და მომიწყდა. ნუ ყველაფერს სხვა კუთხიდან განახებდა. არასოდეს. რაღაც დრო რაღაცა რომ გიგმაურა. ესე იგი ამას ვიხსენებ ხშირად. 90-იანებია, ჩემი შვილი არის სადღაც მერვე კლასში და ძალიან ხშირად მოდიოდნენ ჩემთან ბავშვები. ჩაი ლობიანებს ვაცხობდით ნავთქურებზე, ყველი ძალიან ისეთი ხო ხსოთ ხო და ხო. და მოკლედ ჩაი ლანგარზე მაგ ბევრი ესეთი ფინჯანი ჩაი მდუღარე და სანამ ამ ჩაის გავამზადებდი ბავშვებს უთხარი რომ მოდი მე კი დავითამაშოთ, იცი? აი დროის მანქანა. წარმოიდგინეთ თქვენი თავი 20 წლის შემდეგ. ეს ბავშვები არიან სადღაც 13 წლის ალბათ მეტი არა. და აი როგორ წარმოგიდგენიათ თქვენი თავი? ზოგმანად ხო ზოგმანად ჩემი შვილი რომ იწებს საუბარს შევდივარ ლანგრით და ეს მდუღარე კაპკაპა ჭიქები მიჭირავს და მესმის ნატუკას ხმა 20 წლის შემდეგ მე ვიცხოვრებ ამერიკაში მეყოლება მულატი ქმარი არ გამлахო გაკიდე და ორი შვილი და ჩემთან იქნება мама და ის დაიწყო ამ ლანგარმა თამაში ესე ჭიქები რაღია мама დედასა და ალეკო კლასელი ჩემი შვილი გოგიშტი გოგო მარინა მოვიდა ეუბნება და დედა მეთქი მე სად ვარ ამ დროს და ნატას პასუხი და რო გავიაზრე მერე მივხვდი რომ რაღაცა კარგად გავაკეთე რა იცი რაოდეო შენ ხო ამბობო რომ მე თბილისელი ბეღურა ვარო და მე ვერსად ვერ წავალ ამ ქვეყნიდანო ხო და შენ იქნები თბილისშიო ახეტიალებ შენს მოსწავლეებს თბილისის ქუჩებშიო და მე და мама ფულს გამოგიგზავნით და ჩახლავთ ხოლმე ზალის. მოაგო არა პრობლემა. მოაგო არა პრობლემა არ ეხოლება. მაგრამ მინდა გითხრათ რომ დაწავლეთ ის დაგიბრუნოთ პასუხი. მაგრამ მინდა გითხრათ რომ დღეს თვითონ არის ვერ ძლებთ ქვეყნის გარეშე. დღეს თვითონ მივხედავთ იმისა რომ უცხოეთ დაამთავრა და რაღაც თვილიშია. და ეს ეს პატრიოტიზმი მე ისე ვერასწავლით. ვერანაირად მოკიდეთ ამ თქვენ შვილებს ხელი. და სანამ ევროპაში წაიყვანთ საწამწალოდ, წაიყვანეთ მთაში, ბარში, ეში, ფეხითი არეთ, ხო, აი ამ ჩემი მტკივანი მუხლებით მოვიარე, ხევსურეთი, თუშეთი, რა ვიცი, სადაც კი შეიძლება და წასვლა ყველგან და ბავშვებიც დამყავს. აი ხა ხევსურეთი მომენატრა ძალიან და ძალიან მინდა ჩემი ბავშვები წავიყვანონ ხევსურეთში. უკვე დავწუნდი, რატომაც უყარხარ თქვენ და არ შეიძლება სამშობლო რო უყარდეს რუსკა შვილს და მოსწავლეს მან უნდა იცოდეს ეს სამშობლო. და თქვენ ბოდიში ახლა თქვენ რა შუაშკარ თქვენ, მაგრამ ჩვენ საზოგადოებაში რა ესმით? ვინმე ამ ქვეყნიდან დროზე უნდა გაიქცე და ამ ქვეყანაში რა ხდება? როგორ შეიძლება და აქ ადამიანები ბედიებს სად მიდიხართ ხალხო? ბატონო. ვის უტოვებთ ამ ქვეყანას? ვის? ამას წინათ სტუმრად ყავდა სკოლაში ლიტველი მოგზაური, რომ აი თამთა ტრეველერ არის ძალიან ხო, თამთა და ვალიკო ყავდა სტუმრად სკოლაში ბავშვებთან. და მაშინ უთხარი ბავშვებს ცოტა გავბრაზდი ძალიან რაღაც რაღაცებზე და მე უთხარი მოიარეთ მთელი მსოფლიო იმოგზაურეთ 1000 ენა ისწავლეთ მარტო ტაჭდაგიკრავ გამიხარდება მაგრამ ერთი რამ იცოდეთ თქვენი სახლი არის საქართველო და ყველა გზა რომში კი არ მიდის ყველა გზა მოდის სახლში ყველა გზა მოდის შინ და თქვენი შინ არის საქართველო და თქვენ თუ ამას არ გაიაზრებთ თქვენ თუ ამას არ მიხედავთ ვინ მიხედავს რომელი ქვეყანა გეხვეწებით რა არც ერთი ქვეყანა ვისე ძალიან დარდობს ახლა თქვენ მეზობელი თქვენ სახლში რემონტი რა გასაკეთებელი. აბსოლუტურად არ დარდება, ხო? უწრფელად არ მინდა რომ შეგაწყვეტინოთ. ისაუბრეთ ბევრი კითხვაც კი არ დაგჭირდება. ამიტომ აი ჩემო ძირფასებო. გაკვეთილი ჩაგვიტარეთ. დედებო, მამებო, მასწავლებლებო, ავიცი მე სწავლა თეორიულად არ შეიძლება. ახლა როგორ ასწავლი ფორტეპიანოზე დაკვრას რო არ დასვა იმ